მოკლედ ერთი საათი ველოდე ჩართვას რა, აი ვითიშები აქ არ არის კარგი ინტერნეტი და გითხრათ რა. გამარჯობათ, მეგობრებო. გამარჯობათ, მეგობრებო. გამარჯობათ. აქ ვართ ჩვენ ახლა ბუნებაში ვართ, ნახეთ. Hodam. Ce ხა გესმით თუ არა თქვენ? ხო, რა ჩაირთო და ვიტყვის ათქმელს რა. Ამ ბუნებაში, სადაც ჩვენი мама, папа ცხოვრობდა თუ რა ვიცი, რაც კიდე ის დაარქვით პრინციპში მნიშვნელობა აქვს თუ არა უკვე ამას. Და არ მათქვევინა სათქმელი, ესე იგი რა, იმდენად იტიშება, რომ არ მათქვევინა სათქმელი. Ერთი 15 რუსი დაგხვდა მეგობრებო ბავშვებით და ასე შემდეგ და მე იცი რა კითხვა მიჩდება. Არა, რუსები იყვნენ, მაგრამ მალე ისეთი სახე უჩანს ამას, რომ სულ მალე საქართველოს რუსები დაიპყრობენ. Sul male, მეგობრებო რა, იმიტომ რომ ბავშვებიანად არიან ტყეში წამოსული. 15-კაციანი ჯგუფი მე ქართველების არ მინახავს ტყეში გასული. ასურეთში, სადაც რუსი, ერთი რუსი იყო ხოლმე, ახლა რუსების მთელი სოფელია გაშენებული. Რას ფიქრობთ თქვენ, მეგობრებო? სახელმწიფო ამასთან დაკავშირებით არაფერს არ განცხადებას არ აკეთებს. იმიტომ რომ პრინციპში მათ აწყობთ ის მთელი იმდენი სახლები, რომლებიც გათეთრებული ფულით არის აშენებული. ხო და მოკლედ ითიშება ხოლმე და როგორც მაძლევს შესაძლებლობას, ისე ვილაპარაკებს ინტერნეტი აქ და გული მწყდება რა, უბრალოდ ახლა მე გეუბნებით ჩემს გულის წყვეტას, რომ აქ ქართველების მაგივრად რუსები დამხვდნენ და ქართველების არ აქვთ იმის საშუალება და დრო, რომ გამოისეინონ ტყეში და რუსები და ტყეებში რა და ეს ალბათ უკვე მიიღებს ისეთ სახეს, რომ ჩვენი ქვეყანა, როგორც ახლა ისრაელი შევიდა ზღვის ტერიტორიაზე და ომი გამოუცხადა, ისევე როგორც სამაჩაბლოში ჩამოსახლდნენ რუსები და მერე თქვეს, რომ ჩვენ უფრო მეტი ვართ აქ, ვიდრე თქვენ, და გააჯვით აქედანო და გამოასხმევინეს იქიდან უკაცრავად ამ სიტყვებისთვის, მაგრამ მაგარი გაბრაზებული ვარ, მიუხედავად იმისა, რომ მიმიკაზე არ მეტყობა და ის ტერიტორიები ოკუპირებული გახადეს, ისევე იქნება აქაც ყველგან, სადაც რუსები იქნებენ ჩვენ სოფელში, უკვე რუსების ხმა ისმის მარტო გარეთ, ქართველების ხმა, ქართული ლაპარაკი აღარ ისმის, რუსები რუსული ლაპარაკი ისმის. ჩვენ სოფელში ასურეთი არის ლამაზი სოფელი, აღარ აქვთ იმის შანსი, რომ რა არის დედიკო? Papa schrei. წავიდეთ ხო? ხო და რატო უნდა იყოს ეგრე? Ну ეხლა ჩემი მეზობელია და იმას როგორ გავლანძღავ? Მაგრამ მაგარი გასალანძვიტი არის, ვინც რუსებს მიაქირავა ეს ერთი ტერი, რომელზეც დაასახლა 15-წლიანი იჯარით რუსები, თავიდან ამბობდა ვითომ იყვნენ უკრაინელები, რომ არატეხილიყო ერთი ამბავი და გამოვიდა ხმა, რომ ესენი არიან რუსები და ვოთ საუბრობენ ყველა და ყველა მიცის, რომ რუსები არიან და აი ის, ვინც თავისი ტერიტორია რუსებს მიაქირავა, ის არის გამყიდველი რა. ჩემი მეზობელია თუ ვინც კიდე იყოს, მეუბნები პირდაპირ პირში, რომ შენ ხარ გამყიდველი რა, მაგარი. და მეორე ის, რომ აი ხა გაჩვენეთ თქვენ სურათს, რაც გადავიღე ახლა აი რა და განახებთ რამდენი არიან და რამდენი რუსი ანაგვიანებს ჩვენ ტყეხრებს რა, ეს გინდა ენერგეტიკულად და გინდა არაენერგეტიკულად.
Akiti Archanan is some telich grow ratsaris, man, grova ratsaris, mogovilita. Ubrot its citraris, aggressia sits over an imit of Chani occupirabuli. Sasrobi, Aka could play by Yaron, Serogors Gau Harde, but Kide. Ai mi suple bactrom, ertert facem megobarma momiqvarom marshrutkashi roich da erti gori adgeli kona dakavebuli da utkhra rom miicio chems megobars unakhav im skamso da ar gadajda tsoskhali tavit sanam ar viqvili da viqvili da mains ar gadajdao da aravin absoluturat artsertma tkve gamqidvelebo ra vins tkven imas ambobt ro ruse da rusebis mia shemosavali gakt tkve martla ჩაჯმულო გამყიდველებო ყველა რა რუსების აქ ყოფნას იმით რომ ამართლებს ამართლებთ რომ შემოსავალი გაქვთ და აი გული მერევა თქვენზე რა მინდა გითხრათ პირდაპირ ვინც არ უნდა იყოს ჩემი მეგობარი მინდა იყოს мама უგინდა იყოს მღდელი თუ ბერი რა სულ არ მაინტერესებს გულის ამრევი გამყიდველი ლაჩარი ჩაჯმულები ხართ რა მაგრად რა იმიტომ რომ თქვენ აქ საქართველოს რუსებს პირდაპირ ხელში უგდებთ და ხახაში უგდებთ საქართველოს მოსახლეობას